Ამ ახლა ერთი ძალიან საინტერესო რუბრიკის დროა, ნინუცა ორჯონიკიძე, არაჩვეულებრივი ტელეწამყვანი და მოგზაური, რომელიც ხშირად გვიზიარებს ხოლმე თავის გამოცდილებას თავის ვლოგზე. ახლა ჩვენ გადაცემაშიც გაგვიზიარებს და მოდით ვნახოთ რა არჩევებს მოგცემს ის ტელეეკრანიდან. ჩემი რუბრიკის დღევანდელი სტუმარია ტელეწამყვანი და ვლოგერი ნინუცა ორჯონიკიძე. ნინუცა, გამარჯობა. კეთილი იყოს შენი მოგზანება ჩემს რუბრიკაში. ვიცი რა ახალი რუბრიკა გილოცავ. მეორე სტუმარი ვარ თუ არა? მეორე სტუმარი ხარ, ბასაც მე. ძალიან გამიხარდა, ძალიან მომეწონა ვუყურე ხუთაშორის. მადლობა, დიდი დარწმუნებული ვარ, ბევრი საინტერესო ინფორმაცია გექნება ჩვენი მოყურე. შევეცდები. გასაზრდელი. მოდი, ბლიც კითხვებით დავიწყოთ. ვიწყოთ. ზღვათუმთა. ორივე. ვერ გავყოფ. ორივე მჭირდება. მოგზაურობა მარტო თუ სხვებთან ერთად? მარტო. იცი რა არის, რომ როდესაც სხვასთან ერთად მივდივარ, სხვას ვერ გები. მე მიყვარს მშვიდად, ჩემთვის ვისაუზმო, გეგმა გავწერო, იქ წავიდე, აქ წავიდე, არამაჩქარო, ფოტო გადავუღო ყველაფერს და იმინდა რომ შევირიგო და რაც არ ხდება და არასოდეს არ გამოდის სხვებთან ერთად. სხვას ვერ გები ყოველთვის ეგეთი ბუნება მაქვს. თვითფრინავში ადგილი ფანჯარასთან თუ ნებისმიერი სხვა? ნებისმიერ ფასად ფანჯარასთან. მართლა? აი შეიძლება ჩემი შვილი წამოვაყენო იქით. მაგდონემდე დავეცე, იმიტომ რომ ნუ აი რა რაღაც ჩემი კომფორტის ზონა რო ვიყურები იქით რა ხდება და თან თავის მისადებად კარგია და კარგად ვიძინებ. კარგი, თუ შეთი თუ სვანეთი? არ მიწყინონ სვანებმა, ბებია სვანი მყავს. კი, მაგრამ თუშეთი არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიყვარული და მგონია რომ მოვუწოდებ ყველას მაყურებელს რომ თუ გინდათ შეიგზნოთ ჩვენი სამშობლოს დიდება, უნდა წახვიდეთ თუშეთში და თქვენი თვალით ნახოთ რა ჯადოსნური ადგილია. მსგავსი ადგილი არ არსებობს. დაფხული თუ ზამთარი? უფრო ზამთარი, იმიტომ რომ თხილამურები მიყვარს ძალიან. გუდაური, ახლა უკვე გოდერძი ბახმაროდა. სვანეთი, ლაპლანდია, ბაკურია. ლაპლანდიაში რო ვიყავით, სკანდინავიაში ეგეთი ყინვები არ ყოფილა ბოლო 10 წლების განმავლობაში, აი რაღაცა ისეთი ყინვა იყო რა არ ნახული. როგორ ახერხებდი გადაღებას იმ სიცივეში? გონების დაკარგვამდე მიდიხარ, ჯერსეთ არასოდეს არ თენდება, საათ ნახევარი გაქვს დღე. ეგ ნერვებზე მაგრამ მოქმედებს. ვერ ძალიან შორი გზა. ყინავს ისე რომ ლაპარაკს რომ ვიწყებდი, აი მთელი პირის აპარატი მიშრებოდა, გერები აღარ ამომდიოდა, მაგრამ მეორეს მიხვევ, აი არ დამოვიწყებდა, გაყინული ტბა იყო, ჰასკების მარხილი იყო და უცბად ხვთები წამის მე ასეთში ჩვენ პროფესიაში ხო სუსაქმეზე ფიქრობდა, ახქმის უნარი არ გაქვს და უცბად ხვთები რომ ვარ ლაპლანდიაში, ჰასკები მიმიძღვებიან გზას და რაღაცა და ხვდები რომ აი სად ხარ და რას აკეთებ და რამ ხელო ბედნიერება რომ ამის გამოცდის საშუალება გაქვს. ძალიან. ყველაზე ცუდი საკვები რომელიც მოგზაურობისას გაგისინჯავს? აკაკი და ირმის ხო? ირემს ძრო ის ლაპლანდიაში ჭამენ? მე რა ტიპური იყო და წყალი დავაყოლე. ძალიან ისეთი სიამოვნო გემოაქ და ბაყის ფეხები ეგ სადღაც მე საფრანგეთში საფრანგეთში ის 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 გავხდი. არა, მე ისა ჭადი, მჟავე, ხინკალი, ქაბაბი, რაღაც მსგავსი. ანუ შეთის ნომერი პირველი ქართული სამზარეულოა. კი, აი მსგავსი კერძები გადასარევად უხდება ჩემ გემოვნებას და კარგად, კარგი თავსებადობა გქონდა. დარწმუნებული ვარ, საინტერესო თავგადასავლები გექნება და რომელიმე რომ გაიხსნა. შეიძლება ეს იყოს თუნდაც სახიფათო, სახალისო, არ ვიცი რა აქვს მნიშვნელობა. აი ეს რაღაც კონკრეტული ამბები ისე მაგათი აეროპორტში არის ეს სარგირბენია? იცი რა, მირბენია აუცილებლად სუდა სუაგვიანებ. ანუ ეს ჩემი ის ფეულებრივია. არა, ეგ რო დააგვიანებ არ გიდა მე კარგა. სხვა სასტუმროში მივედი და სხვა სასტუმროში უნდა ყოფილიყარ. აი გზა, აი როგორ ვთქვი, მართლა პასპორტზე დმაბავენ და ახობით. აი არ და უფულოდ დავრჩენილ ვარ არის მე და მარიამ სანოგო, რა ქვია, უნგრეთში სად ვიყავით? არ მახსოვს, სერბეთში ვიყავით. სადღაც ჩეულებრივად ის რა სასტუმროს თანამშრომელმა ფული გვასეს ხა, იმიტომ ტაქსის ფული არ ქონდა. აი რაღაცა სიტუაციებში ჩვენ ვალები ქონდა, ჩამოსარი ქეში არ ქონდა და იქ ვერანაირად ვერ ვიხდი, ვალებს ვარიგებდით. ნინუცა, ყველაზე დასამახსოვრებელი ქვეყანა რომელმაც შენზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა? ინდონეზია, კონკრეტულად ბალი, იმიტომ რომ ვთვლი რომ რაღაცა ენერგეტიკულად ეს ადგილი ჯერ განსხვავდება. დღემდე მადლიერი ვარ ამ კონძულეს, იმიტომ რომ ძალიან შემცვალა. ნინუცა, თუ გაქვს ნივთი რომელსაც ყველა ქვეყანაში ყიდულობ? არა, სხვათაშორის ესეთი ნივთი არ მაქვს, მაგრამ მაქვს პატარა ხატი რომელსაც დავატარებ თან.
ბავშვი მომაჩუკადე, პატარა არის და იმას ისე პაკრას უჩავიდე. ანუ კოლექცია არაფერს არ გაქვს. არა, კოლექცია არაფერი ეს მსგავსი არა. შოპინგი თუ გიყვარს სადღაც კარგი. ეს არის ჩემი როგორი ნიჭი არის, იცი, უდაბნოში რომ ჩამაგდო, სადა რაღაცას ვიპონ, რაღაცას მივაგნებ. შეიძლება არ ვიყიდო, მაგრამ ბოდიალა ვარ. აი ძალიან მიყვარს თვალიერება და მგონია რომ ეს ანვითარებს კიდევაც გემოვნებას და სოფხედვასაც ყველა ტიპის მაღაზიაში შევდივარ, კარგა ხანს ყველაფერს ვათვალიერებ, მაგრამ არ მიყვარს ესე უაზრო ტყიდვა, იმიტომ რომ არ მიყვარს ბევრი ნივთი სახში. არ სახში ბევრი ნივთი არ მიყვარს, ზოგადად ხელშემშლელი არის რა ეს ის რაც საჭირო არის. აი ხსენებ ფოტო, რომელიც განსაკუთრებით გიყვარს და გამორჩეული ისტორია აქვს. ესეთი ფოტო არის, ისევ ბალის დაუბრუნდები. უბუდში ვარ, ჩავედით პირველი დღეა უბუდში და უბუდი არის ჯუნგლების ცენტრი არის, აი ბალის კუნძული, ბალის გული არის. დილას ავდეკი ლამაზი კაბა გადავეცვი და დავიწყე ტერიტორიის დათვალი გამოვიპარე რა, ისე იმათ ეცნენ, მე გამოვიპარე დასათვალიერებლად. უცხოდ რაღაცა მომენტში ხედავ, ეს რაღაცა დიდი თაღი არის, დიდი დარბაზია, იოგას დარბაზი იყო და ხვდები რომ ვარ როგორი ჯუნგლების აი გულში და ეს შეიძლება მაუგლე რაღაც სასწაული და ჩამირბინა მაიმუნმა. იქვე გაირბინა რაღაც ფილმ ჩაიარა ჩემ წინ და აი ხვდები რომ ეს სადო არ და მაგ მომენტში დავდე ტელეფონი, დავაყენე ტაიმერზე და დავტრიალდი და გადავიღე ფოტო, რომ მე დამემახსოვრებინა, რომ ბედნიერება არის შეგრძნება, რომელიც წამიერია. ნივთი, ასე ვერ წარმატება, არა, ეგ არ არის. რაღაცა მოგზაურობა იქნება, არ ვიცი რა განიჯოს, მაგრამ აი იძულებით ეს არ მოდის. აი ეს წამის შეგძნება რომ ღმერთო როგორ გამიმართლა, რა სასწაულ ადგილას ვარ და რამ ხელა ბედნიერება მეწვი. აი იმ წამს ქონდა და რაღაც მომენტში აღვიჭდა ეს. ნინუც ახლა მინდა რომ შემოგთავაზო მხიარული ექსპერიმენტი. ვინერფიულო? არა. აიჩიე ერთი ადამიანი, რომელსაც ახლა დაურეკავ და ეტყვი რომ დღეს საღამოს შენთან ერთად უნდა წამოვიდეს აფრიკაში. აი ზუსტად რო ვიცი, მეცა და თუ დაგთანხმდება მაინტერესებს. მე ისეთ მეგობრები მყავს რო კი. დადგმული არ არის. თუ მიპასუხო ერთი ამას ის დაავადება აქვს, ჩემი არ იყოს არ პასუხობ. მისურეკავედით მარიამ სანაოს. აუ. ბაშები ფიცო როგორ ახარ? შერაშვები. პატარა, ნახე რა ამბავი არის. ეხა რაღაცა ესეთი შემოთავაზება უცებ შემოვიდა აფრიკასთან დაკავშირებით. რასთან? აფრიკა. მოკლედ ესეთი ახალი ტურისტული არის, რომელიც გთავაზობს, რომ წავიდეთ აფრიკაში. ოღონდ ამბავი იმაშია, რომ ლამისა დღეს უნდათ. დღეს. მართლა სერიოზულად? მართლა გეუბნები დღეს. უგამაფრენილე ხო? კაი, საკავ. კამპუნი. შატერა მაგდა მთხოვეს, რომ ვინ გამოყვება აფრიკაში და ვიცი რომ გამოყვებოდ. აი ხათ გადავაცხოვოთ გონებაში ხარში რომ. ეხა რას მოვნები ბიჭო? მარა ხო წამოხვიდოდი? წამოვიდოდი უკვე ნახავარ ჩემს. ფოტოშოპს მარიამ ზუსტად ეს ადამიანი და შეიძლება აფრიკაში ღერ დღეში არა, მაგრამ 24 საათი რო კონდეს ჩავლაგდე მაგ რეჟიმში ნამდვილად ჩემ გუნდი მუშაობს და ესეთები ვარ. ნინუცა ძალიან დიდი მადლობა საინტერესო და მხიარული ინტერვიუსთვის და ის გადამჩენია წარმატებები გისურვა განსაკუთრებით ჩენს ვლოგზე რომელიც ახლახანს დაიწყო. ძალიან დიდი მადლობა. ბიჭებო, თქვენ დიდი მადლობა და დიდი მადლობა იმედის მაყურებელს. დროებით.